ბავში ხო არ არის რაღაც ნივთი, რომ წახვიდე მაღაზიაში, შეარჩიო, იყიდო და შემდეგ მისი ხარისხი დაიწუნო. ის ისეთი უნდა მიიღო, როგორც ბუნებამ გაჩუქა. ამიტომაც ალბათ სამყარო მრავალფეროვანი. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთისგან განსხვავდებით, მე, თქვენ, თათი. თათი ძალიან უყვარს სკოლა. ძალიან ბედნიერი იყო, მოდიოდა შთაბეჭდილებებს გვიზიარებდა, იქ დაკავებული იყო საყვარელი საქმიანობით, თექაზე მუშაობდა, ხატავდა სხვათა შორის საკმაოდ კარგად. ცხოვრობს თავის ვირტუალური გამოგონილი სამყაროთი. ყავს გამოგონილი მეგობრები, რომლებსაც ეკონტაქტება ტელეფონის საშუალებით, რომელიც სხვათა შორის ახლა გაუფუჭდა და თოვლის ბაბამ ახალი აჩუქა საახალწლოდ. გადის, მეგობრები აკითხავენ, შეიძლება გავიდეს, ითამაშოს, გაჩნია რა ხასიათია, შენ მივდივარ სასეირნოდ. მაშინ, როდესაც თათია დაიბადა, თითქმის დამალული იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და ხალხი. ჩაკეტილ სივრცეში იზრდებოდნენ და ეს თითქოს ცხენოდათ გარეთ გამოყვანა. დიაგნოზის შესახებ გავიგე მუცლად ყოფნის პერიოდში, თათის მუცლად ყოფნის პერიოდში. პირველი ნევროპათოლოგი არ მინდა სახელი თქვა ეხლა. ხელითაც კი არ შეხები, აი ესე დახედა ბავშვს და აი შეიძლება გაიაროს, შეიძლება არა. აი ეს რომ მითხრა, ну ძალიან ძიმედ მოსასმენია ბუნებრივია ხო მშობლისთვის. და ასე დროს, ოდესაც რაღაც არ იცი საით წახვიდე, რა რეალობაში დგახარ, რა რეალობის წინ დგახარ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოზიტიური დამოკიდებულებით აგიხსნას, რა გააკეთო ალბათ. ძალიან დიდი დრო დამჭირდა, რომ რეალობისთვის თვალი გამესწორებინა და ამაში სხვა შორის დამეხმარნენ შემდეგ ისე მშობლები. ნებისმიერი სერვისში, პროგრამაში თანხის დახარჯვა, როცა გვიწევს, ძალიან დიდ ხარჯებთან არის ეს დაკავშირებული, ამიტომ როცა სახელმწიფო უზრუნველყოფს, ეს ძალიან კარგია, მაგრამ არსებობს დიდი მაგრამ. არსებობს ეს პროგრამები, რომლებიც ხორციელდება მხოლოდ დედაქალაქში, ანუ რეგიონალური გადანაწილება არ ხდება თანაბრად. ძალიან საწყენია, როდესაც იცი არსებობს რაღაც სერვისი, რომლითაც შენი შვილი ვერ სარგებლობს. აი სკოლის შემდეგ ბავშვი ვერ ხედავს საკუთარ თავს. თათი რამდენიმე წელში დაამთავრებს სკოლას და შემდეგ უკვე დაკარგულია. ან რო იყოს სოციალური საწარმო, სადაც დაინახავს რაღაცას, გააკეთებს. თავარია დაკავდეს, თავი იგრძნოს ბედნიერად და დრო გაიყვანოს თავისთვის სასურველი საყვარელი საქმიანობით. დისტანციური სწავლება, ზოგადად ესეთ ინტელექტუალური შეზღუდვა ძალიან რთულია. ამ დროს ითხოვს დისტანციური სწავლება მშობლის ჩართულობას. დროის უქონლობის გამო, როდესაც მე მუშაობ, თქვათ, და ბავშვი ჭირდება ჩემი გვერდით ჯდომა, თითქმის შეუძლებელია და თათი ძალიან ამ პერიოდში ძალიან იშვიათად ეს წრება გაკვეთილებს. ბედნიერი იქნება თუ ის მიაღწევს რაიმე გარკვეული ხარისხის დამოუკიდებლობას. ამიტომ მშობლებსაც ვურჩევ, რომ არ მოდუნდნენ, არ დანებნენ. ცხოვრებას უკეთესად ვსწავლობთ, ეს არის საუკეთესო პერიოდი ჩვენს ცხოვრებაში.